Media წიგნიერება ციფრული უნარების სასკოლო განათლებაში, ასე ერქვა workshops, რომელსაც ოზურგეთის ისტორიულ მუზეუმში მასწავლებლები ადგილობრივი თვითმმართველობისა და რესურს ცენტრის წარმომადგენლები დაესწრნენ. Შეხვედრის მიზანი პედაგოგებისთვის მედია წიგნიერებისა და ციფრული მოქალაქეობის თემაზე ორგანიზაცია People in Need-ის გამოცდილებების გაზიარება და სხვადასხვა მეთოდოლოგიის გაცნობა, ასევე დამხმარე სახელმძღვანელოებისა და დოკუმენტური ფილმების ვებ მისამართების შესახებ. Informatis მიწოდება და მოუკიდებელი მედია აქტორებისთვის დეзинფორმაციისა და ყალბი ამბების თემაზე ინფორმირებულობის გაზრდა იყო. Შეხვედრაზე ნაჩვენები იყო ნიკოლას ბეულის დოკუმენტური ფილმი გამომიწერე, რომელიც ინფლუენსერებსა და ინსტაგრამის პლატფორმაზე ყალბ გამომწერებს შეეხებოდა. ფილმის ჩვენების შემდეგ დისკუსია გამართა. პროექტი მედია წიგნიერება დემოკრატიული და მდგრადი საზოგადოებისთვის საქართველოში ჩეხეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს მხარდაჭერით ხორციელდება. Შეხვედრას ორგანიზება ჩეხურმა ორგანიზაცია People in Need-მა გაუწია. Ეს არის ერთ-ერთი გზამკვლევი, აუცილებელი გზამკვლევი ჩვენი საზოგადოებისათვის, რომელიც ემსახურება არა მარტო ცნობიერების ამაღლებას, არამედ იმას, რომ თავად ადამიანმა მისცეს სწორი მიმართულება ამ შემთხვევაში შედარებით ნაკლებად ცნობილ, ვთქვათ, ნაკლებად სასკოლო საზოგადოებას, ბავშვებს, რომლებიც ნაკლებად იცნობენ ინტერნეტს. Im კუთხით რომ სწორად წარმართონ მუშაობა. Რამდენად სწორია ის ინფორმაცია, რომლებსაც ისინი იღებენ. Რა გავლენას აქვს ამ ინფორმაციას მოზარდის ცნობიერებაზე. Ამას თუ არ დაურჩა სწორი მიმართულება, სავალალო შედეგები ბამდე შეიძლება მივიდეს. Როგორც მოზარდის ფსიქიკა, ასევე ზრდასრული ადამიანის ფსიქიკა. Საზოგადოებისათვის აქტიურ მოქალაქეს, რომელიც აი ჩვენ საზოგადოებას ქმნის, ესაჭიროება სწორი მიმართულება და სწორედ მედია წიგნიერება აძლევს ამ ყველაფერს, ესე ვთქვათ, სათავეს. Და ეს აუ ყველა საგნის მასწავლებლისათვის არის აუცილებელი, რათა სწორად წარმართოთ თანამედროვე პროცესები ინტერნეტ სივრცეში, რაც განუყოფელია ჩვენი ყოველდღიური ცხოვრების. Ძალიან საინტერესო შეხვედრა, განსაკუთრებით სამოქალაქო განათლების პედაგოგებისთვის. Ნებისმიერი რესურსი, რომელიც მე სწავლების დროს გამომადგება, ძალიან მნიშვნელოვანია. Ჩვენ დღევანდელ შეხვედრაზე მივიღე ძალიან ბევრი ინფორმაცია, რომელსაც შემდეგშიც გამოვიყენებ. Განსაკუთრებით მომეწონა ის არქივი, რომელიც ამ ორგანიზაციამ გაგვაცნო, განსაკუთრებით დოკუმენტური ფილმები, რომელიც ეხება მედია წიგნიერებას, ეხება პერსონალური ინფორმაციის დაცვას და მე აუცილებლად გამოვიყენებ მიღებული ინფორმაცია საგაკვეთილო პროცესში. Მნიშვნელოვანი შეხვედრა გამართა ციფრულ მედია წიგნიერებასთან დაკავშირებით. Აღნიშნულ შეხვედრას დღეს პედაგოგები ვესწრებით, მაგრამ ვფიქრობ, რომ საზოგადოების ნაწილისთვისაც უნდა იყოს ცნობილი ეს თემა. დღეს მიღებულ ინფორმაციას აუცილებლად გადავიტან სასკოლო სივრცეში, მოსწავლებსაც გავაცნობ, იმიტომ რომ დღევანდელ ეპოქაში, როცა ამდენი ციფრული ტექნოლოგიასთან აქვს ბავშვებსაც, უფროსებსაც კონტაქტი, ვფიქრობ, რომ უნდა აღვიჭურვათ ლანი ციფრული მოქალაქეობის განათლებით. დღევანდელი ჩვენი ვორკშოპი მიზნად ისახავს პედაგოგებისთვის, საჯარო და კერძო სკოლის წარმომადგენლებისთვის ინფორმაციის გაზიარებას მედია წიგნიერების შესახებ. ჩეხური ორგანიზაცია People in Need ახორციელებს მედია წიგნიერების პროექტს საქართველოს ორ რეგიონში, ეს არის ქვემო ქართლი და სამცხე-ჯავახეთი, თუმცა ჩვენ სურვილი გვაქვს, რომ საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში მათ გაუზიაროთ ინფორმაცია ოვისის მეთოდოლოგიის შესახებ, გულისხმობს სწავლებას დოკუმენტური ფილმების მეშვეობით. Უზიარებთ იმ მასალებს სახელმძღვანელოების სახით და ასევე სხვადასხვა დოკუმენტური ფილმების სახით, რაც მათ შეუძლიათ გამოიყენონ სასწავლო პროცესში.